დაბრუნდა პირდაპირ ეთერში. საინტერესოა რამდენად უნდა ვიყოთ მშობლები ჩართულები ჩვენი შვილების საგანმანათლებლო პროგრამაში. უნდა ვიცოდეთ თუ არა ისინი როგორ საუბრობენ ან როგორ მოქალაქეებად იზრდებიან. სწორედ ამისთვის ერთი წლის წინ საქართველოში ძალიან აქტიურად დაიწყო მშობლებთან კომუნიკაცია. ამ თემაზე ვაგრძელებთ უკვე სტუმართანთან საუბარს. მშობლები განათლებისთვის ერთ-ერთი ორგანიზატორი თაია მაღარაშვილი. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. თემა რომელზეც არასოდეს საუბრობდით და თქვენ შარშან დაიწყეთ ძალიან აქტიური კომუნიკაცია მშობლებთან. რა შეიცვალა მას შემდეგ, რაც თქვენას აქტიურად უკვე კონტაქტობთ ჩვენთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. შეიცვალა ყველაზე მთავარი, რომ დღეს მე აქ ვარ და მედიის ინიციატივით ვსაუბრობ ამ თემაზე. მედია გააქტიურდა, გააქტიურდა საზოგადოება, გააქტიურდა სოციქცელებში ამაზე საუბარი. ერთი წლის განმავლობაში საგრძნობია ეს ცვლილებები და ჩვენ ის ადამიანები, ვინც საუბრობდით იმაზე, რომ ამაზე ფაქტობრივად არსად არ მიდიოდა დისკუსია, დღეს ამას ვამჩნევთ და ვამბობთ, რომ საუბრის აშკარაა, რომ აშკარაა, რომ ცვლილებები საგრძნობია. კი, შეიძლება დღეს ეს საუბარია და სხვა არაფერი, მაგრამ იწყება ყველაფერი სიტყვით და შემდეგ უკვე გადავდივართ ქმედებაზე და მე ღრმად მწამს, რომ ძალიან მალე, თუ ერთ წელიწადში ამ შედეგზე გავედით, შემდგომი წლები უკვე ქმედების წლები იქნება. და რა გეგმა მინიმუმი მშობლების მხრიდან როგორი იყო? აი, როდესაც პირველად დაიწყეთ, თუნდაც ამ კითხვების დასმა მათთვის, რაზე წამოყვნენ, რამდენად თქვა აღმოჩნდნენ ისინი მზად, თუნდაც გაესწორა ვინაც თვალი იმ პრობლემებისთვის, რომელიც არსებობს ამ კუთხით. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ჩვენ კითხვების დასმა დავიწყეთ პირველად და არა მზა რეცეპტებით, თქვათ, მისვლა მშობლებთან. ჩვენ ჯერ ვკითხეთ მათ, რა პრობლემების წინაშე იდგნენ და რა ჭირდებოდათ. რომ იდენტიფიცირება შემძლებოდა იმისი, თუ რა იციან და რა არ იციან, რას აღიქვამენ პრობლემად და ჯერ კიდევ რას ვერ ხედავენ პრობლემად. და ამისათვის დავიწყეთ არა თბილისით, არამედ ჯერ რეგიონებით. დაახლოებით 8 ქალაქში ჩავატარეთ შეხვედრა შარშან ზაფხულის განმავლობაში. და დავინახეთ, რომ ხშირ შემთხვევაში მშობლები კიდევ ვერ ხედავენ იმდენს და იმას, რაც უნდა დაინახოთ. რა უნდა დავინახოთ? ეს არის თავი, ჩვენ საუბრობთ ზოგადად, ვერ ხედავენ, არ საუბრობენ. რა უნდა დავინახოთ? რაც შეეხება იმას, თუ რა უნდა დავინახოთ. ჩვენ უნდა დავინახოთ, რომ ხშირად მომღიმარი მასწავლებლის უკან, რომელიც ძალიან კეთილგანწყობილია ბავშვის მიმართაც და მშობლის მიმართაც, შეიძლება არ იდგეს სათანადო ცოდნა და უნარები იმისათვის, რომ ჩვენმა შვილებმა მიიღონ ნამდვილად ხარისხიანი განათლება. ჩვენ უნდა დავინახოთ ის, რომ სკოლა, რომელიც ერთი შეხედვით მოწესრიგებულია, შეიძლება სრულად ვერაკმაყოფილებდეს და შეიძლება კარგად გარემონტებულიც, შეიძლება სრულად ვერაკმაყოფილებდეს ჩვენი შვილების ჩამოთვლობისთვის. სათვალთვალო კამერას ვერ გავატანთ ბავშვ კაპიტელზე, ხო? ჩვენ თავარია, რომ ჩვენ ხშირად შევიაროთ სკოლაში, ხშირად დავაკვირდეთ იმ ნიუანსებს, რაც იქ ყოველდღიურობაში ხდება. და ამის საშუალება თუნდაც ბუფეტს, ხო, თუნდაც საპირფარეშოებს და ასე შემდეგ. არიან მშობლები, რომლებსაც არასოდეს არც კი შეუმოწმებიათ სკოლის საპირფარეშო. მეტი ძღიძიარებიან კიდეც, თაია, აი მაგალითად გამიგია ხშირად, რომ ვიცით რა, მე ამაში ვიხდი საკმაოდ დიდ და სოლიდურ თანხას, რომ ბავშვმა მიიღოს კარგი განათლება და მე იმის იქით სკოლის სკარი რომ თავდება, მე აღარ მინდა მეხებოდეს იმის დავალება და მასთან ერთად ვიჯდე და ვაკეთებდე სიტყვაზე გაკვეთილებს. ეს რამდენად ხშირია ესეთი დამოკიდებულება და არის თუ არა სწორი, რომ ვთქვათ ოჯახში და მშობელსა და შვილს შორის ეს ხაზი აღარ გრძელდებოდეს. ისეთ რა პრაქტიკულად რომ დავაკვირდით, რამდენიმე კატეგორიის მშობელი არსებობს. არიან მშობლები, რომლებიც, როგორც თქვენ ამბობთ, ხშირ შემთხვევაში კერძო სკოლაში ატარებენ, იხდიან თანხას და ეს მოსახლეობის ძალიან პატარა პროცენტი თანხას იმაში, რომ მათმა შვილებმა მიიღონ ხარისხიანი განათლება, თუმცა ისინი დაკავებული ადამიანები არიან და იმის იქეთ ვერ მიდიან და ვერ ადევნებენ ყოველდღიურობაში. ან რომც მიხვიდე, უნდა ვთქვა აუცილებლად, უმეტეს სკოლებში, საჯაროშიც და კერძოშიც არის პარასკევი დღე, როცა მშობელს აქვს უფლება, რომ სკოლაში შევიდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში რაც არ უნდა მოუნდეს, ის სკოლის ტერიტორიაზე ვერ შევა. შეიძლება არის ზუსტად ეს პრობლემა, რომ მშობელი აქტიურია, მობილიზებულია, მაგრამ მისთვის სკოლის კარი ფაქტობრივად დახურულია. არიან ისეთი მშობლებიც, რომლებიც
Վերց իմասեց վերախերխ է բենրոմ, ամիսատույս ռայմ է պինասուրի խարջիկացիոն, դա արձ սխաշ է սածլբլով է բյալ, արձ իս ռեսուրսի ակտրով թվիտոն իակտի ուրոնդա հաղաց շեցուալոն մատիշվիլիս ծխովրեպաշի, հրոմ բավշումա մի իղոս ու կետեսի գանածրել։ Թումցակա, ոկրոս շուալետ իդկա սիստեմատի ուրատ շոբելի կարեպտան դա սուլ գծնովդիրով գասաղեմի սիմաշի մի թվալ եմ դա։ Այս ես իմ դենը չէ ուրած խոպելի ոչ եմ ծուրդ խել, այմ կշև արդխի շուբլշի իսարակը կարեմի դա առավոր բավշի ծուդատրու արգաղթեսում ուտկան դագի ձախեմ դու գաղթացությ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  բուլեմար, աղացա, չույնց ունդամի վեխմարոտ ունդաց, թու իսի սիարարի, գամոստորեպաշի աղացա, թանը մուազրետա գունդի ունդակատա, իկցես դա առա տաջին է բուլի միղացա կրետիքոս։ Չույն է օրգանիսացիս միզեն տավիդան վերիկո իսկի առարոմ չույն հիատ տավպիրիս պիրեպոտիտ սկոլաս դեմ աստավլովլեպս, առապիրեկեց չույն ինտերեսիա, որոմ շոբլեպի իմ դենատ աղջորվելեպի ունեն դածաբուլովիս կոնվլիկտիս ռեջիմ չի իկնեն չոբլը բիդամաս ավոլովովի առամետ պիրիքիտ մատ շեծլով թանամշրոմլովա դա ամթանամշրոմլովիտ բավշույս ուկ էտես ակադեմի ուշ է դեգեպսը կասուլա, ես արիմ տավորի միսի մատան կոմունիկացիա ձալեն ըրդուլի է, այդ ռահուն դավքնատ ասետրով շոբլեմը ռոմելց, թան մուշավ, թան չեն միշկու է եշույլի սկոլա, ինպրաստրուկտուրուլած ձալիան գարնատ գուրեբուլի է, մե արմակ Ամ շեմ տխոյաշի տավարի արոմ չույն չոբլեպ մա ումբրավլեսով բամ, շե չեմ տխոյաշի ռա պրոբլեմ մա ախոլ մերով, սկոլաշի իրոբիթատ խուտ, բելզեմ ծիրը, խուտ աս բավշույան սկոլաշիցքի, խուտասի բավշույս մշովլի դան աշեիցլեպա սամի այն ոտխի բավշույս մշովելի ոս ռիալուրատ ակտի ուրի դա ինիտիատիվի անի իմիսատույս ռոմ մանս ծադոս պրոբլեմիս կադաճրա։ Չույն թու գավերթիան դեպիտ ուելանի ամշեմ տխոյսի շեսածլեբելի է, տաք բաղոքսնամ դույլա չանսիրով մի ուղղծիոտ միզանցությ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  բավուրսատ դա պետագոգ շորիս խո արդա իրգոս դա իղոս է նրջունեպուլի։ Պետագոգ մա տապել ադամիանի ասիալ, բայդ ունդա իգրծնոսրով միս մի մարդ ուտկատ թունդաց կրիտիկ այկն է բայս թու նու ռաղացուկ մա ոպիլեպ է դա շենիշունը արիս ոբյեկտորի, դա ամավ է դրոս,
ara kompetentur pedagogs, sadsec tvkvat rom is ar aris kompetenturi, kho sakmarisat. Am shemtkhovashi ar mgonia rom amdinat gamtsovdes problema, magra rodesats arsebobs iseti mshoblobis kategoria, rogorc tken ambobdit rom mudmivat rats chuchrutan iqureba da tsdilobs rom ragat tsudi dainakhos da sul chasaprebulia, mashin zalyan znelia ro amas romelime pedagogma da skolam zogadet karo sorat shekhedos da arta arkoz amadamians intrigani kho chven gvcirdeba shualedis datsva chven gvcirdeba zomierebis datsva da gvcirdeba rats tavaria tanamshromloba tanamshromlobis gareshe araperi ar gamova da tsams rom am tanamshromlobas skolas da ganmavitarebt sored amiznit da amis gamo davitsqet chven mshobelta skolis treningebi sakartvelos mashtabit amjamat gvaqs uakhloesi zubditshi dagegmili amas moqveba utsrebat kutaisi ozurgeti da batumi აქამდე უკვე ჩავატარეთ ეს ტრენინგები ხაშურში, თელავში, ახალციხეში და გორში და უკვე 85 მშობელი გადამზადებულია. მშობლებს სწორედ ამაზე ველაპარაკებით და თუ ვინმე უნდა გაიაროს ეს ტრენინგი და ჭირდება დასაბუთება, თუ რატომ უნდა გაიაროს ეს ტრენინგი, სწორედ ეს არის დასაბუთება, რომ მან იცოდეს როგორ დაამყაროს სწორი კომუნიკაცია სკოლასთან, როგორ შეძლოს საკუთარი შვილის უფლებების და ინტერესებს, თუნდაც საგანმანათლებლო უფლების დაცვა. უკეთესი მომავალი მივიღოთ ერთად სკოლამ და მშობლებს. მივიღოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხისგებლობა, სკოლას აქვს თავისი პასუხისგებლობა და ეს პასუხისგებლობები უნდა გავაძლიეროთ და გავაერთიანოთ. ის ახლა თქვენი გვერდი ჩანდა Facebook-გვერდი და იქ ბატონი შალვა ამონაშვილი გამოჩნდა და მას აქვს არაჩვეულებრივი გამონათქვამი და მაყურებელსაც გაუზიარო. მასწავლებელს ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვეკითხებით, როგორ სწავლობს ჩვენი შვილი. არადა უნდა ვეკითხებოდეთ, როგორი ადამიანი იზრდება ჩვენი შვილი. მე მგონი ამასავალი წერტილი მაინც ეს არის. თქმა უნდა, ყველანი მივდივართ იქამდე, რომ ჩვენი შვილები იყვნენ ჩვენი ქვეყნის სრულფასოვანი მოქალაქეები და მათ ჰქონდათ ღირებულებებზე დაფუძნებული განათლების მიღების შესაძლებლობა. როდესაც განათლებაში მყარია და კაფიოდ ჩანს ღირებულებები, ეს ღირებულებები გადმოდის ყოველდღიურობაში, აისახება მოქალაქის ცხოვრებაზე და რა თქმა უნდა, ასეთი მოქალაქეები ქმნიან უკეთეს სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, მადლობა მობრძანებისთვის, წარმატება თქვენს ორგანიზაციას.